როგორც ყოველთვის ჩვენ გავდივართ ან მიმდევრულ ტრენინგებს და ყოველთვის ვიხსენებთ იმას, რაც წინა ტრენინგზე გავიარეთ. იმიტომ რომ ერთმანეთისგან გამომდინარეობს, თუმცა ყველაფერი, რასაც ჩვენ აქ ვაკეთებთ, მეგობრებო, ეხება ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს საქმიანობებს, ჩვენს მიზნებს, რომლებიც ჩვენ გვაქვს და რომ გვინდა რომ ყველაფერი ისე მივიყვანოთ ბოლომდე, რომ საჭირო დროს, საჭირო ადგილას ნაკლები ენერგიის ხარჯვით კმაყოფილები ვიყოთ და ბედნიერები ვიყოთ, რომ ჩვენ მიზანს მივაღწიეთ. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება ყოველდღიური მიზნები, იგულისხმება ყოველკვირეული, ყოველთვიური და დიდი გლობალური მიზნებიც კი, ხუთწლიანი მიზნები და შეიძლება რაღაცა ცხოვრებაში სერიოზული მიზანიც ჰქონდეს დაგეგმილი და გვინდოდეს, რომ ამ მიზანს მივაღწიოთ. ძალიან კარგია, როდესაც ადამიანი ერკვევა და ზუსტად იცის, რა გზაზე დგას, სად მიდის და როგორ აკეთებს ამას ყველაფერს. ჩვენ დავიწყეთ, მეგობრებო, პირველი ტრენინგი ზუსტად მიზნების დაგეგმარებით. და იქ იმ ტრენინგზე ვისაუბრეთ იმ გზებზე, რა გზებითაც ჩვენ ამ ბიზნესაკენ უნდა წავიდეთ. სხვათა შორის, ესე იგი, რაც მე ვსაუბრობ ამ თემებზე, მე თვითონ და რაც ვმუშაობ ამ თემებზე, ჩემ თავზე ვსაუბრობ, ყოველდღიურად ახალ-ახალ რაღაცას აღმოვაჩენ ჩემს ცხოვრებაში და ჩემს გზაში, რა გზასაც მე გავდივარ. ამიტომ, იცით, ჩემი რჩევა იქნება ყველასთან თქვენთან, რომ იმუშაოთ რაღაცა, ასე ვთქვათ, დოზით ყოველდღიურად აი ამ საკითხებზე. Ну, რა საკითხებზე უნდა იმუშაოთ? თქვენ საკუთარ მიზანზე. იფიქროთ ამაზე, გადახედოთ გუშინდელ დღეს, დღეს როგორ ვაკეთო, რა ვაკეთო, ხო? აი, სწორედ იმ მიზნებიდან გამომდინარე იმუშავეთ საკუთარ თავთან, რა მიზნებიც გააქვთ. და აბსოლუტურად ყოველას მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ვინც გვესწრება, ჩვენი აუდიტორია, აბსოლუტურად ყოველას აქ განსაზღვრული მისი მიზანის ყოველდღიურიც, გრძელვადიანის და მოკლევადიანის და ყველაფერი. უბრალოდ ძალიან მინდა, რომ აი ამ ნაბიჯებს პროფესიულად გავყვეთ. ყოველთ ხომ არ ვატარებთ ამ ტრენინგებს, რომ გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში კოუჩინგის პრინციპები. პრაქტიკაში გამოვიყენოთ, რომ გვიამაყებოდეს, რომ ჩვენ რაღაცა ნაბიჯებს ვადგავთ ცხოვრებაში სწორად, პროფესიულად და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, პირველი ტრენინგის მერე გავარკვიეთ, რომ არსებობს გზები, ეს გზები უნდა გამოგვეკვლია და ალბათ ჩემი აზრით, რომ ბევრს აქვს უკვე გამოკვლეული. სხვათა შორის, მე ვაკვირდები აი ამ სიტუაციას, რა ჩვენ ეს ერთი თვეზე ჩვენ ვმუშაობთ მარტიდან, ასე ონლაინში, მაგრამ აი ასეთი ტრენინგები, რაც დავიწყე, დაახლოებით თვეზე ცოტა მეტია, მე მგონი, ხო? და ვაკვირდები და ადამიანები, ვინც სერიოზულად უყურებს ამ საკითხებს, ჩემთან ერთად მუშაობენ, შემოდიან ყველა ტრენინგებზე, ისედაც გვაქვს ურთიერთობები, ხო? იცით, აბსოლუტურად სხვაგანწყობით არიან, შედეგებზე ფიქრობენ, მიდიან თავისი მიზნებისკენ, გეგმავენ ახალ სიახლებს და ახალ გეგმებს და ახალ მიზნებს უკვე ემატება, ასე ვთქვათ, აქტიურობა იმ სიტუაციას, რა სიტუაციიდანაც დაიწყეთ. აშკარად არის გააქტიურებული, ასე ვთქვათ, გარემოც, ხალხიც, ადამიანებიც, ჩვენც, მეც მეტი მაქვს სტიმული და რა ვიცი, ახალი გეგმების მოგვემატა ისეთი, რომ მაგალითად 2 და 3 თვისში ჩვენ ეს არ დაგვიგეგმია და გასაგებია რატომ. რაღაც გაურკვეველ სიტუაციაში ვიყავით და მიუხედავად ამ სიტუაციისა, მშვენივრად, ასე ვთქვათ, აუღეთ ალღო ამ პანდემიას და დავიწყეთ ჩვენ თავზე მუშაობა. ეხლა ზუსტად იმ ეტაპზე გადავდივართ, რომ გამოვედით ჩვენ ამ უარყოფით იდეიდან, ასე ვთქვათ, გადავდივართ სულ სხვა ფაზაში და უკვე კიდევაც იდეებიც გვაქვს ახალი და ზუსტად ვიცით, რომ ეს გეგმები უნდა შევასრულოთ, ასე ვთქვათ, და უფრო მეტი ინტერესით ვართ, ხო? ესე იგი, ეს დასაწყისი იყო ჩვენი, როდესაც მიზნებს სახავდით. შემდეგ ძალიან საინტერესო ტრენინგზე ვიყავით, წინა გაკვეთილზე, რომ, ну, წინა შეხვედრაზე, ასე ვიტყვი, რომ ეს იყო ბიზნეს გარემოს შექმნა. იმ გარემოს შექმნა, რაც ჩვენ ბედნიერებას, სიხარულს და წარმატებას მოგვიტანს. და აი ამ გარემოზე ბევრი ვისაუბრეთ, თუმცა ბიზნეს გარემო, ზოგადად გარემო, რომელიც ჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ კარგად იყოს, წარმატებული იყოს და ბედნიერი იყოს, ამას შეიძლება ყოველდღურად ვაკეთებდეთ. და რა კარგია, როდესაც გესმის, როგორ აკეთებ ამას ყველაფერს. მთელი შეგნებით როცა აკეთებ, შეგნებურად რო გეგმო და შეგნებულად რომ ქმნი აი ამ გარემოს, რომ შენ კარგად იგრძნო თავი. ეს ძალიან კარგია, მეგობრებო, ჩემი აზრით. და
დღეს ჩვენ მივალთ საკითხზე, როდესაც აი აქ ჩვენ გარემოს, როდესაც გარემოზე, როდესაც ვაპარაკობთ და გზაზე, ბიზნეს გარემოზე და იმ გზაზე რითიც ჩვენ ბიზნესკენ უნდა მივიდეთ, ეს ოთხი გზა გამოიკვეთა, ხო? კრიზისის, ილუზიების გზა, კეთილდღეობის გზა და დამანგრეველი გზა. და აი აქ კეთილდღეობის გზასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხაზგასმით მაშინაც თქვი და ეხაც მინდა ხაზგასმით თქვა, რომ კეთილდღეობის გზაზე ადამიანი როდესაც ირჩევს აი ამ გზასთან მიდის თავის ბიზნესკენ პირდაპირ, ზუსტად ისე საით მიდის, რაც იცის, ყველა თავის უნარებს იყენებს პრაქტიკაში და მუშაობაში და რაც არ იცის გზადაგზას სწავლობს, რაც არ იცის იმას აღიარებს, რომ მიიმატოს ცოდნა და ასე შემდეგ, ხო? ამას ახლავს აუცილებლად პიროვნული დამოკიდებულება ამ სიტუაციის მიმართ და ეს დამოკიდებულება არის პასუხისგებლობა ადამიანისა. ესე იგი, საკუთარი მიზნების მიმართ ადამიანს აქვს პასუხისგებლობა, რომ ის ბოლომდე მიიყვანოს. საკუთარ თავს თხოვს ისე, როგორც შეიძლება სხვას არ მოსთხოვოს. პირველში თხოვს საკუთარ თავს და ეს არის პასუხისგებლიანი ადამიანის პოზიცია. დღეს გადავწყვიტე მე, რომ ამ საკითხზე მელაპარაკა, ეს არ არის დიდი თემა, იმიტომ რომ ესეც არის არჩევანი ადამიანის, უნდა იქნება პასუხისგებლიანი და უნდა არ იქნება. და როცა ადამიანს ამის აბსოლუტური უფლება აქვს, როგორი იყოს თვითონ, რა თქმა უნდა, ამაზე დიდხანს არ ვისაუბრებ, მაგრამ არის ძალიან საინტერესო რაღაცები, რაც მე ამოვიღე ძირითადი მასალიდან და საინტერესო იყო ჩემთვის და მინდა რომ გაგიზიაროთ დღეს თქვენა ეს საკითხი. ხო? ადამიანები, რომლებიც ხელმძღვანელობენ ცხოვრებაში საკუთარი პირადი პასუხისმგებლობით. ხო, საინტერესო მიდგომაა. ესე იგი, მე ჩემს ცხოვრებაში ხელმძღვანელობ საკუთარი პირადი პასუხისმგებლობით. ესე იგი, მე ჩემი პასუხისმგებლობით, როცა ამბობთ, ჩემ მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ეს საკითხი თქვათ ასეა. რატომ ამბობენ ამას? ისინი მყარად არიან თავის პოზიციაზე. ესეთი კატეგორია, ესეთი ადამიანები ძლიერები არიან, რისკიანები არიან და ისეთი მახასიათებლები აქვთ, რომ ესეთი ადამიანები მიზანს ყოველთვის აღწევენ. და იმაზე მეცაც კი მოიპოვებენ გზადაგზა, როდესაც შრომობენ, რომ თავისთავიდან ხანდახან არ ელოდებენ. აი, სწორედ ასეთ ადამიანებს ახასიათებს მიზნების ბოლომდე მიყვანა. და არის ძალიან საინტერესო ეს კუთხე, ხო? ნახეთ, პრობლემები ქრება, როდესაც არის მყარი საფუძველი, როდესაც ადამიანს აქვს მყარი პირადი საფუძველი. მყარი პირადი საფუძველი ნიშნავს ჩემს ძლიერეს, იყო ესე იგი ძლიერი ადამიანი, პასუხისგებლიანი და ასეთ ადამიანებს, როცა პირადი საფუძველი ნიშნავს, პასუხისგებლიანი ადამიანია, ხო? ასეთ ადამიანებს პრობლემები ცოტა აქვს. ან თუ აქვს ისის აღმოფხვრის გზები და მარტივად აკეთებენ ამას. როდესაც კომპანიას აქვს მყარი ბიზნეს საფუძველი, ნახეთ, რამდენად საჭირო და მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როდესაც ამ კომპანიაში ვმუშაობ. კომპანიას აქვს მყარი ბიზნეს საფუძველი, მას ნაკლები პრობლემები აქვს. აი ეს, როდესაც კომპანიას მყარი ბიზნეს საფუძველი, ნიშნავს, რომ დამფუძნებელი იქნება ეს, თუ პროექტის ხელმძღვანელი იქნება, თუ ვინც არის, მას აბსოლუტური პასუხისგებლობა როცა აქვს აღებული თავის საქმეზე, მასთან მუშაობა და ასეთ კომპანიაში მუშაობა არის ძალიან საიმედო. ჩვენ სწორედ ასეთ პროექტში მოვხვდით, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ანატოლი უნიცკის იმდენად ჰქონდა პასუხისგებლობა აღებული ამ პროექტზე, თავის პროექტზე, ასე ვთქვათ, თავის ოცნებაზე და მიზანზე, რომ ცხოვრების მანძილზე აკეთებს ამას, მიუხედავად უდიდესი წინააღმდეგობებისა, მიუხედავად ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ფინანსური პრობლემებისა, მიუხედავად აკრძალვებისა, მიუხედავად უყურადღებობისა, მიუხედავად მთავრობისგან უარყოფისა. უკვე ძალიან ბევრი რაღაცა გამილის სიცოცხლეზეც კი ემუქრებოდნენ, ჩვენ ეს ისტორიები ვიცით კარგად, მაგრამ რამდენად უნდა იყო ადამიანი საკუთარ პირად საფუძველზე დამყარებული, პირად პასუხისგებლობაზე დამყარებული ქონდეს პროექტი, რომელსაც მთელი ცხოვრება ახორციელებს და დღეს ყველამ კარგად იცის უკვე რა ეტაპზე არის მისი პროექტი და ჩვენ მასთან ერთად. აი ეს არის ჩვენი ბიზნეს საფუძველი. ბიზნეს საფუძველი არის მეგობრებო, აქვე მინდა აღვნიშნო, ძალიან მყარი, რასაც ჩვენ ვეყნობით. ეხლა მთავარი ის არის, ჩვენ ვინ ვართ და ვართ თუ არა პირად პასუხისგებლობაზე აგებული ამ კომპანიაში. არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენი ზემდგომები, ჩვენი სპონსორები, ჩვენი მართველობითი საბჭო, ხო? ბიზნეს საფუძველი ძალიან ძლიერი გვაქვს. ეხლა მთავარია ვინ როგორ იქცევა აი ამ პოზიციებში,
რამდენად გვაქვს პასუხისგებლობის გრძნობა მაღალ დონეზე, რომ ჩვენ განვახორციელოთ ის, რაც გვინდა, რომ აქ განვახორციელოთ. Ну, მე ახლა, რა თქმა უნდა, აქცენტს გავაკეთებ ჩვენი კომპანიის ჩვენ პროექტზე და ჩვენ კომპანიაზე. რამდენადაც ისევ თავიდან მომბობ, გვაერთიანებს ის, რაც გვაერთიანებს. ეს არის ჩვენი საერთო საქმე, ხომ ასეა, ხო? და აი ეს სიტყვები, რაც მე წავიკითხე, პრობლემები ქრება, როდესაც არის მყარი საფუძველი, როდესაც ადამიანს აქვს მყარი პირადი საფუძველი, მას პირადი პრობლემები ძალიან ცოტა აქვს. როდესაც კომპანიას აქვს მყარი ბიზნეს საფუძველი, მასაც ნაკლები პრობლემები აქვს. ეს არის ლეონარდოს სიტყვები, ამა ესე პირდაპირ თარგმანით ამოვიღე, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა და აქვე გავაკეთე, ასე ვთქვათ, გავშიფრე რა იყო ჩვენი ცხოვრება და ჩვენი კომპანია აი ამასთან დაკავშირებით. ეს კოუჩინგის 50 პრინციპიდან ამონარიდია, ლეონარდოს სიტყვებია და არის ძალიან ძვირფასი, ასე ვთქვათ, ხო, ჩვენთვის. პასუხისგებლობა რა არის? აი მოდით ამაზე ვისაუბროთ დღეს. პასუხისგებლობა არის მეგობრებო დამოკიდებულება. ანუ ესეც ჩემი აზრი არის ასეთი, რომელიც ხასიათდება მოვალეობით და ზრუნვით. აი მეტი რა არის პასუხისგებლობა, ხო? პასუხისგებლობა ყველგან, დაწყებული ჩვენი ოჯახიდან, მეგობრების მიმართ, საქმის მიმართ, ბიზნესის მიმართ, საკითხის მიმართ, მოვლენების მიმართ, როგორ იღებ პასუხისგებლობას. იმის მიხედვით არის, რა დამოკიდებულება გაქვს ამ ყველაფერთან. თუ გაქვს შენ მაღალ დონეზე ეს დამოკიდებულება, ну აი ზოგადად გაქვს, ხო? ასეთი ადამიანი ხარ. ან არის საკითხი, რომლის მიმართაც მაღალი გაქვს დამოკიდებულება, კარგი დამოკიდებულება, არის რაღაცა, რის მიმართაც არ აქვს. რა თქმა უნდა, ის პასუხისგებლობას ნაკლებს აიღებს ადამიანი, ხო? ამიტომ თუ მოვალეობაზე და ზრუნვაზეა ლაპარაკი, თუ კი ჩვენ ასეთი დამოკიდებულებით ვიქნებით ჩვენი საქმის მიმართ, მაგალითად, ისე ჩვენ ბიზნესზე ვიყვი და დანარჩენ თქვენ საქმიანობას თქვენ თვითონ გადახედეთ, ხო? თუ მოვალეობა შენ გაქვს, მოვალეობის გრძნობა, რომ შენი თავი გამარჯვებული გამოიყვანო აი ამ თამაშიდან. სათუ ცხოვრება არის თამაში. ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმიანობასაც დავარქვათ ამ შემთხვევაში ესეთი თამაში, სადაც ჩვენ უნდა მოვიგოთ, მოგება უნდა ნახოთ, იმიტომ რომ ეს არის ბიზნესი და ხალზეგ და მაზეგ და მომავალში, და თუ კი ჩვენ მოვალეობაში ვიქნებით, რომ აქ ყველაფერი სწორად გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ეს უკვე პასუხისგებლობას დაემყარება. და ზრუნვა, ზრუნვა იმაზე, რომ ვიყოთ კარგად, ბედნიერად, შემოსავალი ქონდეს, დივიდენდები ქონდეს. ზრუნვა იმაზე, რომ გვინდა ეკოლოგია იყოს კარგი, აგერ ქალბატონ მაითერიმ ჩაატარა ტრენინგი, კონფერენცია და ეკოლოგიაზე ისე გემრიელად ილაპარაკა, მოკლედ ტაში დაუკარით მის გამოსვლას. რატომ? იმიტომ რომ ყოველს გვაღელვებს ეკოლოგიის პრობლემა, ყოველს გვაღელვებს ეს საკითხები და ასე თქვა, ზრუნვა მოვალეობა რას ნიშნავს? თუ ჩვენ ვიზრუნებთ და მიხნებით მომავალენი, რომ ჩვენი შვილების მომავალი ლამაზ ეკოლოგიურ გარემოში იყოს მათი მომავალი, ხო? ესე იგი, გამოდის, რომ ჩვენ პასუხისგებლობას ვიღებთ ამაზე. აი ხო, მოდით ვნახოთ, რას ნიშნავს, რა დოზირებით შეიძლება ადამიანმა პასუხისგებლობა აიღოს რაიმეზე. თავის თავზე პირველ რიგში, თავის საქმეზე, თავის ოჯახზე, თავის შულზე, თავის ბიზნესზე და ასე შემდეგ, ხო? თავი ეს არის, ესე იგი, ჩვენი მიზანი დღევანდელი ტრენინგის არის ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, გულწრფელად აი ამ თემაზე, ამ დამოკიდებულებაზე, რასაც პასუხისგებლობა ქვია, ხო? და პასუხისგებლობა ასოცირდება მოვალეობასთან და ზრუნვასთან. რასთან და როგორ და რა მიმართულებით, ეს რა თქმა უნდა ყველამ თავისი განსაზღვროს, ხო? ჩვენ გვინდა, რომ ამ უნარებს დავეუფლოთ, შევისწავლოთ კარგად, რამდენად მეპირადად, ყველამ თავის თავზე გააკეთოს, ასე ვთქვათ, დღეს ტესტი, ხო? მეპირადად როგორი დამოკიდებულებით ვარ რაღაცის მიმართ. რახან კიდე გავიმეორებ, ჩვენ ერთად ვართ დღეს. მოდით აი ამ კომპანიის და ბიზნესის მიმართ განსაზღვროთ, რა დამოკიდებულება და რა პასუხისგებლობები შეგვიძლია ჩვენ. ავიღოთ და გვაქვს თუ არა ჩვენ ეს. კარგით, ასე გავაკეთოთ. ესე იგი, როდესაც თქვენ მუშაობთ და ურთიერთობთ ადამიანებთან, ну, ავიღოთ იგივე ბიზნესში და ზოგადად ცხოვრებაში, ხო? მაგალითად, კოლეგებთან, პარტნიორებთან, სპონსორებთან, ну, რასაც ვეძახით ხოლმე, ზემდგომებთან, ხელმძღვანელობასთან, ტრენერთან, თქვათ, სპორტზე დადიხარ და ტრენერთან გაქვს ეს ურთიერთობები, ხო? ოჯახის წევრებთან გვაქვს ეს ურთიერთობები, ხო? და მეგობრებთან ჩვენ ერთმანეთზე ზემოქმედებთ, ხო? ესია, გვაქვს გავლენა ერთმანეთზე და ასე შემდეგ. აი ამ სიტუაციებში თუ დაფიქრებულ ხართ, რა თქმა უნდა დაფიქრებულ ხართ, ცხოვრება მას დაგაფიქრებდა ამაზე, როგორ ნაწილდება პასუხისგებლობები აი ამ ადამიანებს შორის, ჩვენ შორის, თქვენს ოჯახში ერთმანეთ შორის, შვილებსა და
დედამთილ მამამთილსა და ძალსა და ასე შემდეგ. ესე იგი ადამიანებს შორის როგორ ნაწილდება პასუხისგებლობები და როგორ უყურებთ ჩვენ ამას. როგორ შეგვიძლია გავიგოთ რაიმე საქმე რო კეთდება და ჩვენ ურთიერთქმედებაში ვართ, ურთიერთ ზემოქმედებთ ერთმანეთზე, ხო? აი აქ პასუხისგებლობების რა დოზირებით შეიძლება წარმოიდგინო, რომ აი თუნდაც ოჯახში ყველა რაღაცას აკეთებს, ვიღაცა შვილძის, ვიღაცა სადილს აკეთებს, ვიღაცა გამიგეთ, აქაც ხომ პასუხისგებლობები განაწილებულია. რანაირად არის ეს და როგორ უნდა ამოვიკითხოთ ჩვენ, რამდენად იღებენ ადამიანები თავის თავზე პასუხისგებლობას და რამდენად სწორედ მსჯელობთ. ხო, საინტერესოა. აი მოდით ერთ მაგალითზე განვიხილოთ, რა ხან ბიზნესში ვართ, ხო? წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, რომ მაგალითად ხართ გაყიდვების განყოფილების ხელმძღვანელი, ნუ თქვენ ხართ ხელმძღვანელი და დაისახეთ მიზნად, რომ გაზარდოთ ბრუნვები 30%-ით. ნუ ავიღოთ განყოფილება სამსახური, ყველას გვიმუშავია სადღაცას და მოდით ავიღოთ ჩვენი სამსახური. ესეც არის სამსახური, ხარ სპონსორი, ქას ერთი ადამიანი მენეჯერი, ან 10 ქას, ან 2 ქას. მშობლებო, რა, ნუ ერთ-ერთ შენ მენეჯერთან ერთად დაგეგმე, რომ 30%-ით გინდა რომ აწიო ბრუნვები. გააძლიერო, ასე ვთქვათ, შენი ბიზნესი, შემოსავალი გაზარდო, საკუთარი შემოსავალი და ასე ვთქვათ, ასეთი მიზანი დაისახეთ, ხო? აი ამ ურთიერთობების დროს პასუხისგებლობის კუთხით რომ განსაზღვროთ. როგორ ფიქრობთ, ვის რამდენი აქვს როლი პასუხისგებლობის კუთხით? თქვენ როგორც ხელმძღვანელს, თუ თქვენ მენეჯერს, რომელთან ერთადაც თქვენ ეს გეგმა გააკეთეთ. თქვენ როგორ თვლით? აი ახლა მაგალითად თქვენ ვიცი რომ რეული და კალამი ხელში გაქვთ და ყოველთვის მინდა ხოლმე, როდესაც მე ვსაუბრობ, რაღაც რაღაც ჩანიშნები გააკეთოთ. არ ვიძახივი ყველაფერი ჩაწეროთ, მაგრამ ჩაინიშნეთ ხოლმე, ხო? აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენი ცხოვრება. თუ გნებათ ეს ბიზნესი წარმოიდგინეთ, ყავთ სპონსორი ხართ, თქვენ თქვენი თავი მაღლა დააყენეთ, რა თქმა უნდა ხართ ხელმძღვანელი და ყავთ ადამიანი, ეს იქნება პირველი ხაზი, ეს იქნება მეხუთე ხაზი, ადამიანი ვისთან ერთადაც მუშაობთ. ან თუ ეს არა გაქვთ ამ ბიზნესში, სადაც გაქვთ იქ წარმოიდგინეთ და თუ როგორ გადაანაწილებდით მაგალითად პასუხისგებლობას პროცენტულად თქვენსა და იმ მენეჯერს შორის, ვისთან ერთადაც თქვენ რაიმე გაქვთ დაგეგმილი. აი მაგალითად როგორ თვლით, რამდენი პროცენტი იყო თქვენი პასუხისგებლობა ამ გეგმასთან დაკავშირებით? რამდენი პროცენტი იყო მენეჯერის პასუხისგებლობა, ვისთან ერთადაც გააკეთეთ გეგმა, რომ განხორციელებინათ ბრუნვის 30%-ით? და ეს უნდა ჩაწეროთ თქვენ პროცენტული მაჩვენებელი. ჩაიწერეთ, ჩვენ ზუმში შევხვდებით ამის მერე და მაინტერესებს როგორი ჩარიშნა გააკეთეთ, ხო? მე ძალიან მაინტერესებს. ეხლა მე ამას არ წავიკითხავ. უყურეთ, როგორი პასუხები არსებობს ხოლმე. ეხლა ზოგადად რომ მიხვდეთ, როგორ ჩაინიშნოთ, ხო? და მე რომ გადავალ ზუმში, მე იქ აბა ვიმსჯელოთ ამაზე. ძალიან საინტერესოა სხვა შორის. ეს არის სულ ინტერაქტიული მუშაობა კოუჩისა და თავისი დამსწრე აუდიტორიის, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ახლა ეს ინტერაქტივი ზუმში გადავიტანოთ. ძალიან საინტერესოა და შემდეგ ჩვენ დროთა განმავლობაში ამ პრაქტიკულ სამუშაოებს ერთად გავაკეთებთ. ეს იქნება ზუმში თუ ოფისში, ჩვენ ამას გავაკეთებთ. ან შევიკრიბებით, ან ისე მისი ზუმით ვიმსჯელებთ ხოლმე და ყველა პრაქტიკულ სამუშაოს ჩავატარეთ. ეხლა სულ თითქმის პრაქტიკულებზე უნდა გადავიდეთ და ამიტომ ეხლა ვთქვილოთ, რომ რაღაცა ისეთი ორიენტაცია გავაკეთო ინტერნეტში, რომ ყველა იყოს ჩართული პროცესებში და მოვახერხებთ. ჩვენ ხო ყველაფერი მოვახერხეთ, ამასაც მოვახერხებთ, ხო? აი როგორი პასუხები არსებობს ხოლმე, როცა კითხვას დასვავენ და ამ პასუხის მიხედვით თქვენ მიხვდებით როგორ ჩაინიშნოთ. აი მაგალითად რაიმე საქმესთან დაკავშირებით 50% ისინი იღებენ პასუხისგებლობას და 50%-ს მე ავიღებ. ნუ ისინი მრავლობითში წერია, თქვა, ორნი ვართ, მე და ჩემი მენეჯერი, ან მე ვარ და ჩემი გუნდი, ხო? ან მე ვარ და ორგანიზაცია, რომელმაც უნდა იმუშაოს მენეჯერთა ჯგუფმა, რომ ბრუნვები აწიონ. ეს იქნება ბრუნვები თუ რაც იქნება, დაგეგმილი რაც გაქვთ, იმაზეა ლაპარაკი. 50 თქვენ აიღეთ, 50%, 50-ს მე ავიღებ. 59% მათ აიღეს, მათ 51-ს მე ავიღებ პროცენტულად, ხო? ან პირიქით 51% შენ აიღებ და 59% მე ავიღებ ჩემ თავზე პასუხისგებლობას. ან მაგალითად ისინი ყველანი, იმიტომ რომ ჯგუფი დიდია, 90%, იმიტომ რომ მე გუნდი მყავს. მე ხომ მე პირველ-პირში ვამბობ, მაგრამ ზოგადად წარმოიდგინეთ, ხო? 90% მან აიღოს პასუხისგებლობა გუნდმა, ან ჯგუფმა, ან ადამიანმა, იმიტომ რომ მას მეტი აქვს რესურსი და ძალიან მაგარია.
აქ პროცენტს მეც ავიღებ. მეც ხომ ვარ ამ საქმეში და ჩემი დაგეგმილია ბოლო-ბოლო, ხო? ან ესე 1% მათ აიღონ. 1% მაინც გააკეთონ, აი დაკვირდით, იციან ხომ მე ასე ლაპარაკი. 1% მაინც გააკეთონ იმათ, ან 10% და დანარჩენს მიავიღებ ჩემ თავზე, მე ხომ მაგარი ვარ. აი პასუხები ხო განსხვავებულებია, აი ხა თქვენ შეადარეთ და თქვენთვის ჩაინიშნეთ. პასუხისგებლობის პროცენტული გადანაწილება. ორნი თუ ხართ, შენ და შენი მენეჯერი, შენ და შენი ახლობელი, ვინც იღებს პასუხისგებლობას საქმეზე, რომელიც დაიგეგმა თქვენთან, თქვენ ერთად დაგეგმეთ, ერთად დაგეგმეთ, რამდენს აიღებდით თქვენ პასუხისგებლობას და რამდენს დააკისრებდით, ან ჩათვლიდით, ან დააკისრებდით, რომ იმათ ეს უნდა გააკეთონ, თქვა 50 თუ 90 თუ რა ვიცი რამდენი პროცენტით. ესე იგი, ამას ვინიშნავთ მეგობრებო და ზუმში ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით. მე პასუხს არ ვიტყვი, რა არის ნამდვილი პასუხი კოუჩისგან ამ პასუხისგებლობასთან დაკავშირებით. რა არის სწორი და რა არ არის სწორი. და ეხლა მინდა კითხვები ჩაგაწერნოთ, რომელსაც ასევე ტრენინგის ბოლომდე თქვენ გასცემთ პასუხებს, მე ვიცი. როგორ ხდება თქვენს რეალობაში ურთიერთობების დროს პასუხისგებლობების აღების საკითხი? Ну, ეს თითქმის იგივეა პროცენტულ გადანაწილებაზე, მაგრამ მაინც როგორ ხდება? აი, მაგალითად 3-4 მეგობარია, ერთად განსაზღვროს რაღაც საქმე, მოდი გადავწყვიტოთ რაღაცა უნდა გავაკეთოთ. გნებოთ საკითხის გადაწყვეტა იყოს, გნებოთ რაიმეს გაყიდვა იყოს, გნებოთ ბრუნების გაზრდა იყოს, გნებოთ რა ვიცი მე რაღაცა საკითხის რამდენიმემ გადაწყვეტა და თქვენ როგორ ფიქრობთ? რანაირად ხდება ურთიერთობაში აი პასუხისგებლობების გადანაწილება? ეს პირველი შეკითხვაა. შეგიძლიათ რამდენიმე თუ პასუხოთ, შეგიძლიათ მოყვეთ ამის შესახებ. როგორ მიგაჩნიათ? ეს არის ძალიან საინტერესო. ხა მეორე, გაიხსენეთ თქვენ ის მიზანი, რისი მიღწევაც იყო რეალური თქვენთვის. თუმცა ბოლოს ეს არ მოხდა. ესე იგი თქვენ ამ მიზანს ვერ მიაღწიეთ. ჩაწერეთ თქვენი შეუსრულებელი მიზანი რა იყო. აი კონკრეტულად მიზანი ჩაწერეთ, რაღაცა მქონდა დაგეგმილი, მაგრამ ვერ შეასრულეთ ეს მიზანი, ვერ აიხდინეთ ეს ოცნება. Ну, პატარა, ან დიდი, რა ვიცი, თქვენ რომელიც გნებავთ. ეს არის მეორე კითხვა, მეგობრებო. გაიხსენეთ მიზანი, რომლის მიღწევაც იყო რეალური, მაგრამ ეს არ მოხდა. აი ეს ჩაწერეთ, შეუსრულებელი მიზანი რა იყო, აუცილებლად ჩაწერეთ. ხო? ეხლა მესამე. დააწერეთ, თუ შეიძლება თქვენ თქვენ ცხოვრებაში რომ არსებობს პრობლემები, რომელიც არის დაკავშირებული მიზნის მიღწევასთან. ესე იგი, მიზანი, რომელიც მიუღწეველი იყო, ვერ მიაღწიეთ ამ მიზანს, ეს ხო უკვე ჩაწერეთ? Ну, როცა ჩაწერთ, ჩაწერეთ, ხო? დღეს ოღონდ ტრენინგის ბოლომდე უნდა ჩაწეროთ. ხო? დაასახელეთ 3 არსებული მიზეზი, რატომ ვერ მიაღწიეთ მიზანს. ეს ყველაფერი უნდა ჩაიწეროთ. აი ესე ძალიან მარტივად, აიღეთ რაღაცა მარტივი მიზანი, რომელსაც გინდოდა და ვერ მიაღწიეთ. ჩაიწერეთ, რომ ესეთი მიზანი არსებობდა, მაგრამ ნუ ვერ მიაღწიეთ. და მერე დაწერეთ მესამე საკითხად, რომ აი ეს პრობლემები არსებობდა ხო რაღაც ცხოვრებაში, რის გამოც ახლა ეს მიზანს ვერ მიაღწიეთ? მოიყო რაღაც პრობლემები, ამ მიზანთან დაკავშირებული პრობლემები. და აქედან 3 მიზეზი დაწერეთ. აი ამ პრობლემიდან 3 ჩამოწერეთ. 3 სუ რატომ ვერ მიაღწიეთ აი ამ მიზანს? აი რატომ რამ შეგიშალოთ? ეს 3 მიზეზია საჭირო. ეხლა ნახეთ რა არის ყველაზე, ეს დავალებაა, რომელიც ტრენინგის ბოლომდე უნდა ვიმშელოთ ჩვენ ყველა ამ თემაზე, ხო? ძალიან საინტერესოა. ყველას აზრი მაინტერესებს, მეც ვიტყვი ჩემაზეს. ესე იგი, არსებობს ასის გამონათქვამი, ავიღო პასუხისგებლობა 100%. ეხლა აი ამ პასუხისგებლობის აღების 100%-იანი აღების როგორი გაგება აქვს ადამიანს, ხო? როგორ უნდა განსაზღვრო, რას ნიშნავს მე ვიღებ 100%-ით პასუხისგებლობას? აი ეს როგორ უნდა განსაზღვრო? სინამდვილეში 100%-ით ყველაფერის პასუხისგებლობა, ყველგან ყველაფრის რომ აიღოს ადამიანმა, ამას იცით უტოპია უწოდეს. იმიტომ რომ ესეთი რაღაცა არ არსებობს. ყველაფერი ყველგან და ყველაფრის პასუხისგებელი იყოს ერთი ადამიანი და მას შეეძლოს ყველაფერი გააკეთოს და ის არის ყველაფერზე პასუხისგებელი. ესეთი რაღაცა არ არსებობს. ზოგადად 100%-იანი პასუხისგებლობა გამოხატულია იმაში, რომ ადამიანი ამას აღიარებს, რომ მას პასუხისგებლობის აღება შეუძლია.
ეს ერთი უბრალოდ რო გამოხატავს. Да, პირდაპირი მნიშვნელობით ნიშნავს რა პრიორიტეტები აქვს ამ ადამიანს. Თუ მაგალითად პასუხისგებლობას იღებს იმაზე რა პრიორიტეტიც არის იმ მომენტში მისთვის, აი ამ პრიორიტეტებით განსაზღვრება მისი პასუხისგებლობა. არას აირჩევს, ხო? არ შეიძლება ყველგან ყველაფერში კიდევ მეორე იყო პასუხისგებელი. არის პრიორიტეტული საკითხები, იმ საკითხში შენ თვად აკეთებ რაღაცას 100%-ით. მაგრამ ყველგან ყველაფერში ასე ვერ იქნები. ამიტომ 100%-იანი პასუხისგებლიანი პიროვნება ყველგან ყველაფერში არ არსებობს. გამიგეთ? ასეთი სახით იხსნება პასუხისგებლობის აზრი ზოგადად. გამიგეთ? იმიტომ რომ აი რატომ არის ახლა ეს არის შედარებული პასუხისგებლობა ზოგადად არის შედარებული სამყაროში რაც არსებობს 100%-ით. აი მაგალითად ეს არის სამყაროს კანონი, ესე იგი თვლიან რომ ადამიანის პასუხისგებლობის გრძნობა ან აქვს, ან არ აქვს. თუ მაქვს რაღაც საკითხზე წეღან პრიორიტეტები ვახსენე, იქ მაქვს და რაღაცა საკითხში მე 100%-იანი პასუხისგებლობით ვაკეთებ ჩემს საქმეს. მაგრამ თუ არ მაქვს, არ მაქვს. გამიგეთ? ეს არის შედარებული იმასთან, როგორც სამყაროში არსებობს კანონები. მაგალითად, არ არსებობს ნახევრად დაბადებული ადამიანი, ნახევრად გარდაცვლილი არ არსებობს, ხო? ნახევრად ორსული. ან თქვათ, ხო, აი რა, ცოტათი ორსული ვარ, ან თლიანად ვარ ორსული, ან ცოტათი. ან ხარ, ან არა ხარ, ხო ასე? ესე იგი, იმდენ ისეთ საკითხებს არის შედარებული ადამიანის პასუხისგებლობის გრძნობა, რომ ფაქტიურად სამყაროსთან არის შერწყმული ეს ადამიანს. ეს ან აქვს, თქვათ, რაღაც პრიორიტეტულ საკითხში, ან არ აქვს. არ არსებობს შუალედური მდგომარეობა. აი ამის ახსნა უნდა კოუჩინგის მეთოდით ლეონარდოს, რომ ადამიანმა გაიგოს, ჩვენ ხომ უნდა შევისწავლოთ ჩვენი თავი, ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ ერთმანეთს კი ავსწავლოთ, ჩვენ ვსწავლობთ საკუთარ თავს. რომ ზუსტად ვიცოდეთ რა გვინდა, საით მივდივართ, ბიზნესისკენ როგორ წავიდეთ, რას ვაკეთებთ სწორედ, რას არა. როგორც ახლა ჩვენ ბიზნეს გარემო შევისწავლეთ, როგორ შევქმნათ ჩემთვის საინტერესო ბიზნეს გარემო, ხელსაყრელი გარემო, საინტერესო ბედნიერება რომ მომანიჭოს, წარმატება რომ მომიტანოს, გარემო სამხელამშვიდობა ხო თითქმის 50-50-ია. ამავე დროს მე თუ არ ვიცი მე თვითონ რა დონეზე შემიძლია ვიყო პასუხისგებლიანი ადამიანი ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუნდაც იყოს პრიორიტეტული ჩემი მიზანი, ან არ იყოს პრიორიტეტული, მაგრამ მიზანი მაქვს, ხო? ჩვენ ახლა შესწავლას ვაკეთებთ. ამიტომ საუბრობთ ამდენს ერთი და იგივე საკითხზე, რომ ზუსტად ვიცოდეთ რაზე საუბრობთ ჩვენ აქ. იმიტომ რომ წარმატებისთვის და კეთილდღეობისთვის მხოლოდ პასუხისგებლიანი ადამიანები აღწევენ მიზანს. და თქვენ კარგად იცით ჩემს გარეშე, თქვენს გარშემო რომ შეხედოთ თქვენ გარემოცვას, ახლობლებს, ცხოვრებას, მეგობრებს, რა ვიცი, ვისაც გინდა შეხედეთ, ყველა რომ მიმიზნამდე ვერ მედის ცხოვრებაში, თქვენ კარგად ხედავთ, ხო? და ვერ აღწევენ და უამრავი მიზეზი არსებობს, პრობლემა არსებობს. უფოლობა, ეკონომიური კრიზისი, მოკეთ, პანდემიები და ასე შემდეგ. ბევრი რაღაც არსებობს, ხო? ამიტომ სინამდვილეში, ხო? ესე იგი, ამ პასუხისგებლობიდან გამოდის ყველაფერი. და თუ ჩვენ გავარკვევთ პრიორიტეტულ საკითხში რამდენად პასუხისგებლიანები ვართ, ჩვენ მივხვდებით, ჩვენ მივახცევთ ამ მიზანს თუ არა. აი ამ კვლევას ვაკეთებთ ახლა. ასე რომ, რახან სამყაროში არ არსებობს ასეთი მოვლენები, როგორც არის სიცოცხლე, დაბადება, ორსულობა, თუ რაღაც სრულყოფილებასთან დაკავშირებული რაც არის. აი ასეთ სრულყოფილებაში, წარმოსახვაში არსებობს პასუხისგებლობის გრძნობა. აი ეს უნდა ეთქვა ლეონარდოს, რომ ადამიანმა გაიგოს ზუსტად, რაზე საუბრობთ ჩვენ დღეს. გამიგეთ? ესე იგი, ადამიანში პასუხისგებლობა ან არის და ან არ არის. და მორჩა, წერტილია დასმული. გამიგეთ? ეხლა რომ გავარკვიოთ, პასუხისგებლობა რა არის? 100%-ით პასუხისგებლობის აღება. როგორ უნდა მივხვდე მე ადამიანმა? ხო? მე პასუხისგებლობა ავიღე 100%-ით თუ საერთოდ არ ავიღე? ან ნახევრად ავიღე თუ არა? თქვით რომ ნახევრად არ არსებობს, ესე იგი უნდა ვიცოდე მე ვარ ამ პასუხისგებლიანი ადამიანი, ან საერთოდ არა ვარ? თუმცა ცუდი ადამიანი არა ვარ, შეიძლება, ხო? აი ნახეთ, არსებობს ხუთი მეთოდი. პასუხისგებლობის მოხსნის ხუთი მეთოდი არსებობს. თუ ჩვენ ამას გავიგებთ, რა შემთხვევაში ვიხსნით პასუხისგებლობას და ამას ვაკეთებთ, ესე იგი ჩვენ არ აღვარ პასუხისგებლობა. ან ძალიან მარტივი ენით არის. ნახეთ რა კარგად არის და ჩავწეროთ მოდით ესეც ხუთი მეთოდი მოვიხსნათ პასუხისგებლობა. რა ქმედებაში ადამიანი, როდესაც მას პასუხისგებლობის მოხსნა უნდა. თუ მიხვდები ამას, აკეთებ შენ, ესე იგი შენ არც ერთ შემთხვევაში პასუხისგებლობას არ იღებ. თავის არიდება.
ნახეთ როგორ მარტივია, თავის არიდება. თავის არიდება თქვენ თუ გახსოვთ იყო გზებზე მითითებული, თავის დაღწევა, ან ილუზიების გზებში როცა არის ადამიანი. აი იქ იყო ლაპარაკი, როცა შენ ილუზიის გზაზე გიხარ, როგორ უნდა მიხვდე, რომ ილუზიაში ხარ? ისე უნდა მიხვდე, რომ აი თავის დაღწევის მიზნით აკეთებ რაღაცას. თუმცა სულ საქმეშია ესეთი ადამიანი, გაიხსენე, სულ საქმეშია, სულ აქტიურია, სულ დაღლილია, სულ გადატვირთულია, ერთი წუთი დრო არა აქვს. ძალიან მაგარი საქმიანია და გვერდიდა რომ შეხედავ, ძალიან მაგარი პასუხისგებლიანიც გეგონებათ, იმიტომ რომ საქმიანი ადამიანები ესე გამოიყურებიან. ნახეთ, თავის დარიდება საქმისადმი, თავის არიდება ნიშნავს მოვიხსნათ პასუხისგებლობა. ესე იგი, ერთი მეთოდი ეს არის, როცა თავს არიდებ. მეორეა, მეგობრებო, манипуліრება. როდესაც ადამიანი манипуліრებს, манипуляციაც იგულისხმება, რომ არის საქმიანი განწყობა რაღაცის მიმართ. საქმეშია ადამიანი, მაგრამ უნდა გავარჩიოთ აუცილებლად რა დროს манипуліრებ და რა დროს მე მგონი ამ ეს მე მგონი უკვე დღეს აღარავის შეიძლება манипуляცია რა არის, თუმცა ამაზე მსჯელობა შეიძლება სხვა, ხო? სხვისი სხვაზე გადაბრალება მაგალითად. სხვას გადააბრალებ და იტყვი, აი ამის გამო მე რაღაცა ვერ გავაკეთე, ან ამის გამო ვერ წავედი, ან იმის გამო, ან ამის გამო და ასე შემდეგ. ესეც არის მეგობრებო, პასუხისგებლობის თავიდან არიდების ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია. სხვაზე გადაბრალება. მორცხობა. ნახეთ რა საინტერესო რაღაც აღმოაჩინეს, მეც არ ვიცოდი სხვათა შორის. მორცხვი ადამიანები არიან, ხო, აი რაღაც მომერიდა და ვერ გავაკეთე. აი რაღაცა შემცხვა. შეიძლება ესეთი ადამიანი ძალიან მოგეწონოს, იცი, რაღაცი თავმდაბალი, მოგძალებული და მორცხვი და წყნარი და რაღაც ასეთი ადამიანი მოგეჩვენება, რომ არის კი, კარგი ადამიანი. აქ არ არის ლაპარაკი პიროვნება, კარგია თუ ცუდი, არ შეგვეშალოს. ხო, ვინმეს განაჩენი არ გამოუტანოთ. აქ არის ლაპარაკი მორცხობაზე, საქმესთან დაკავშირებით შემცხვა და ვერ გავაკეთე, მომერიდა. Ну, რა ვიცი, რაღაცები ამის მაგვარი. აი ეს მორცხობა თუ ადამიანს ეს ახასიათებს, იგი იმას პასუხისგებლობის აღება არ უნდა. ესე იგი, ეს ამას არ აკეთებს და მორჩა. თუ ამას დააკვირდებით, ხო? და თავის მართლება. რა ძალიან ხშირად ყოველას გჭირს. ყოველას გჭირს ეს. როგორც კი რაიმე საკითხზე ჩვენ მოვძებნით და ადამიანი ყოველთვის პოულობს თავის მართლების რაღაც მომენტს და პოზიციას, ნებისმიერ საკითხში, აბსოლუტურად ელემენტარულშიც კი, ოჯახშიც, გარეთაც, სამსახურში მითუმეტეს, აი ეს თავის მართლება ერთ-ერთი ნიშანი, კიდევ ხუთი ნიშანი არის, როდესაც ადამიანი არიდებს პასუხისგებლობას თავს. თუ ჩვენ ამ ხუთივე ნიშანს შევამჩნევთ, ეს ნიშნავს, რომ ადამიანს უნდა მოიხსნას პასუხისგებლობა. მორჩა, ის არ აიღებს იმ საკითხზე პასუხისგებლობას და მოგექნებათ ამის იმედი. ესე იგი, რას აკეთებს? თავს არიდებს, манипуліრებს, სხვაზე გადარსხვის დადანაშაულებას და გადაბრალებას ახდენს, მორცხობა, მიზეზად მოაქ მორცხობა და არი ეგეთი, ასე მოაქ თავი, ე არ მოაქვს ასეთია და თავის მართლება. აი ეს ხუთი მნიშვნელოვანია, მეგობრებო, და ჩაიწერეთ. ეს ნიშნავს ხუთი მეთოდი, რომელიც პასუხისგებლობის მოხსნასთან არის დაკავშირებული. მოიხსნა პასუხისგებლობა. აი ასე, ესეთი მეთოდებით აკეთებენ ამას ადამიანები, ხო? საქმის მიმართ. და მეორე ხუთი მეთოდი, როგორ გავაძლიერო ჩემი პირადი პასუხისმგებლობა. თუ მე ძალიან მაგარი ვარ და მინდა რომ პასუხისგებლიანი პიროვნება ვიყო და 100%-ით ვიღებ რაღაცაზე პასუხისგებლობას. Ну, რაღაცა საკითხზე, საქმეზე, ოჯახზე, სამსახურზე, ბრუნების გაზრდაზე და ასე შემდეგ, ხო? აი როგორ გავაძლიერო ეს პასუხისგებლობა. ეხლა ის ხუთი ჩაიწერეთ. ნახეთ? გავლენა მოვახდინო. რამე მოვლენაზე. ესე იგი, შენ ცდილობ მოახდინო გავლენა რამეზე. ის იქნება რაიმე არასწორად გაკეთებული თუ თქვა შენელებული პროცესებია ბიზნესში, თუ ნუ რა ვიცი, არა აქვს მნიშვნელობა. ყოველ შემთხვევაში შენ როგორც გავლენიან ადამიანს მიგაჩნია, რომ ხარ გავლენიანი და გაკუნარები გავლენის მოხდენის, ესე იგი შეცვლის რაღაცის. აი ეს არის, ეს აძლიერებს შენ პასუხისგებლობას, თუ შენ ამას ახერხებ, თუ შენ გაგსურვილი, რომ ეს გააკეთო. გამიგეთ, მოახდინო გავლენა რაიმე მოვლენაზე. პირველი ეს არის. მეორე, გამარჯვების სურვილი. აი ნახეთ, გაიხსენეთ ისე, კეთილდღეობის გზა არის, წარმატებების გზა, რაღაც აყვავების გზა,
გამარჯვების განწყობის გზა და ასე შემდეგ, ხო? აი სწორედ გამარჯვების სურვილი ძალიან დიდ რაღაცას გაკეთებინებს. თუმცა მარტო სურვილი კი არ არის, გამარჯვების განწყობა არის აქ. თუ შენ გინდა პირადი პასუხისგებლობა გააძლიერო, აუცილებლად ასეთი განწყობით უნდა იყო, გამარჯვების რწმენით, გამარჯვების განწყობით. ეს მეორეა. გაზრდის სურვილი. ნახე რა ნიშნავს გაზრდა. რა პროცესებში ჩვენ არ უნდა ვიყოთ? თუ ჩვენ გვინდა რომ გავაძიეროთ ჩვენი პასუხისგებლობა რაიმე საკითხის და მოვლენის მიმართ, როგორი ნეგატიურ მდგომარეობაში არ უნდა ვიყოთ? ჩვენ იმასაც გამოვიყენებთ იმისათვის რომ გავიზარდოთ და თქვენ კარგად იცით რომ პროცესები, მოვლენები, პრობლემები და ასეთი საკითხები ადამიანს სერიოზულად ზრდის, იმიტომ რომ ის იმ გარემოში რო ხდება, ის ამით იზრდება. შენ თუ გამოიყენებს ამას გაზრდის მიზნით, ესე იგი შენ გინდა რომ პასუხისგებლობა გააძლიერო. მაგრამ შენ თუ ამას მიზეზად გამოიყენებ და იტყვი და თავის მართლებას დაიწყებ აი ამ მიზეზით, იმ მიზეზით, რა თქმა უნდა შენ უკვე პასუხისგებლობას უკვე იხსნი. გამიგეთ? მაგრამ თუ გაზრდის მიზნით გამოიყენებ, ესე იგი შენ აძლიერებ შენ პასუხისგებლობას. გამიგეთ? რისკი. ნებისმიერი რისკი აიღეთ ცხოვრებაში, ნებისმიერი რისკი აძლიერებს შენს პასუხისგებლობას. თუ ადამიანებს ეშენიათ რისკების, ნუ აქ არ არის ახლა იმაში წყალში გადახტო, მაგრამ ლაპარაკი აქ არის, ლაპარაკი ცხოვრებაში, ბიზნესში, ნებისმიერ მოქმედებაში, ახალ ნაბიჯებში, ახალი საქმე მინდა დაგეგმო ხვალ, რაღაც ახალი საქმე წამოვიწყო, რაღაც ახალი თქვა, ახალი ტრენინგი მოვამზადო, ახალი თემა მოვა, რისკია, ხო? რა თქმა უნდა რისკი არ მოეწონებათ ან არ მოეწონებათ. მაგრამ თუ შენ ამის უნარი გაქვს რომ რისკი გააკეთო რაიმეზე, ახალი ნაბიჯები გააკეთო, უკვე რისკია, ხო, ეს იახლეები? ესე იგი შენ პასუხისგებლობის გაზრდა გინდა საკუთარი თავის. და გადაწყვეტილებაა მეხუთე. ადამიანები, რომლებსაც გადაწყვეტილების მიღება უჭირთ, მეგობრებო, კი არ უჭირთ, არის ძალიან ბევრი კატეგორია, ძალიან დიდი პროცენტია, რომელიც საერთოდ არანაირ გადაწყვეტილებას ცხოვრებაში აღებულობენ. ამბობენ, მაგალითად, ჩვენ ბიზნესია ძალიან ხშირად, ხო, მოვიდა ადამიანი, მოგვისმინა იტყვის: "წავალ, ჩემ ქმარს ვკითხავ, ჩემ დას ვკითხავ, დავრეკავ, გავიგებ, ბელორუსიაში წავალ იქ ნახავ და მე გადავწყვიტავ" და ნუ ასე შემდეგ. ნებისმიერი საკითხის გადაწყვეტილება თუ შენ არ შეგიძლია მიიღო გადაწყვეტილება საკუთარ თავთან დაკავშირებით, ესე იგი შენ არანაირი პასუხისგებლობის აღების თავი არ გაქვს. გადაწყვეტილების მიღება ზრდის პასუხისგებლობის ხარისხს შენსას. იმიტომ რომ შენ გადაწყვეტე და რა თქმა უნდა ხარისხი გაიზარდა შენი პასუხისგებლობის. ნახეთ, კარგად ჩავინიშნოთ, მეგობრებო, უნიკალური მიდგომა არის საკუთარი თავის მიმართ. მარტო ის რომ გავაანალიზოთ და გავიაზროთ, რასაც ახლა მე აქ თქვენ კარნახობთ, იმ წუთში აღმოაჩენ საკუთარ თავში ძლიერ მხარეებს, შენ საკუთარი ძლიერ მხარეებს და სუსტ მხარეებს. და თუ კი ადამიანს ეს SWOT ანალიზი გაკეთებული აქვს საკუთარი ძლიერი და სუსტი მხარეების, ხო? ჩათვალეთ, რომ უდიდესი საქმე გაქვს ცხოვრებაში უკვე გაკეთებული. შესწავლილი გაქვს თქვენი თავი. ეს მოგცემ საშუალებას, რომ ეს გააკეთოთ. გამლენა მოვახდინოთ. პირველი, გამარჯვების სურვილი, გამარჯვების განწყობა, რომელიც გაქვს შენ საქმეში თუ შენს თავთან, გაზრდის სურვილი, რისკი და გადაწყვეტილება. ნახეთ, რამდენი რამე აღმოვაჩინეთ, რა შეგვიძლია, როგორ შეგვიძლია ჩვენ გავარკვიოთ ყველაფერი. ეხლა აი მეთქვე რაც ჩადაწერინეთ, ამას ამ საკითხებს ყველაფერს მოყვება, მეგობრებო, პრაქტიკული სამუშაოები. არის სულ კითხვები, მე მას პასუხები ნაგავსეთ, ეს არის სულ ტესტებია, სულ ტესტები. ამიტომ რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ამ ტესტებს ვერ გავაკეთებთ. ეს ტესტები პრაქტიკულ სამუშაოზე უნდა ჩვენ შევიკრიბებით ერთ-ერთ ტრენინგზე, რა თქმა უნდა, და აი ამ გამძლელი მასალით სულ ტესტებით გავივლით თითოეულ საკითხს, რომ ჩავატაროთ ტესტი და სერიოზული კვლევა გავაკეთოთ საკუთარი თავი რო გამოვიკვლიოთ. შენ თუ გეცოდინება საკუთარი თავის კვლევა როგორ გააკეთო, ამით ძალიან გაგიმარტივდება ნებისმიერ ადამიანთან ურთიერთობა, ნებისმიერ ადამიანთან ბიზნესის აწყობა, ნებისმიერ ადამიანთან შეხვედრის ჩატარება, ძალიან გაგიმარტივდებათ. იმიტომ რომ პირველში საკუთარი თავი უნდა იპოვოთ თქვენ, აი ამ ყველანაირი საკითხებით: შენი მიზანი, შენი გზა, შენი არჩევანი, შენი გადაწყვეტილება, შენი სად მივდივარ და რა გვინდა რომ გავარკვიოთ, ხო? შენი გარემო, რა გარემო სიქმნი შენ თვითონ და შენი პასუხისგებლობა. აი ეს ყველაფერი ერთად, როდესაც შენ ეს კვლევა გაქვს ჩატარებული საკუთარ თავთან და ძალიან ძლიერი ხარ უკვე,
არანაირი ბარიერი არ აქვს თქვენ, ვინც არ უნდა დაპატიჟო, ვისაც არ უნდა ჩაუტარო შეხვედრა, ვისაც არ უნდა უხსნა რა ბიზნესში ხარ და რა პროდუქტს ეხებით, მე თქვენ გეუბნებით, რომ მან გარანტიები გაქვთ 80-90%, ეს ადამიანი რომ თქვენთან ერთად შემოვიდეს საქმეში, ბიზნესი დაიწყოს და მინიმუმ გახდეს ინვესტორი. ახედან იწყება ადამიანის გაძლიერება. აი ეს ჭირდებოდა ზუსტად პიროვნებას, ვისაც მაგალითად გადამზადებაზე წავედით და კომპანიამ გადაწყვიტა, რომ ამ გადამზადებაში კიდეც ფინანსური დახმარება გაეკეთებინა, ჩვენს თანხმობა გამოვხატეთ და დიარეთ წელწადნახევარი ევროპაში, სწორედ ამისკენ მიყავდათ ადამიანები. გაძლიერებისაკენ პასუხისგებლობის დონის აწევისთვის იყო ეს ტრენინგები, რომ გაძლიერებულიყვან, რომ რწმენა მომატებოდათ, რომ გამოეკვლიათ საკუთარ თავი. უნიკალური ტრენინგები გავიარეთ. უნიკალური, აი ხედავთ რა, რა მასალა გვიჭირავს ხელში და რას ვაკეთებთ დღეს. და ნამდვილად შეეძლო იური გალატას, რომ ეს კომპანია სერიოზულ დონეზე აეწია, მაგრამ ნუ ალბათ თუ კი ჩვენზე იმუშავა, ამან სხვებზეც იმუშავებდა, შეიძლება ვერ გაიაზრეს, მაგრამ ასეა. აი ამდენად ნელა-ნელა ასე გაგვაძლიერა აი ამ ყველაფერმა, ხო? და აი ნახეთ, მივედით ახლა ჩვენ იქამდე, რომ თუ კი ადამიანი პასუხისგებლობას იღებს და მას გადაწყვეტილებების უნარი აქვს, აი ეს გადაწყვეტილება ზუსტად ის, რომ დავრეკო, დავპატიჟო, მოვიწვიო, აუხსნა, იმიტომ რომ შენ ხარ ძალიან მაგარი და ძლიერი პიროვნება, ხო? ძალიან ძლიერი თვისებები გაქვს. ზუსტად ის საით მიდიხარ, იცი რა მიზნები გაქვს, იცი რასელი, ხო, საით მიდიხარ და ასე შემდეგ და აი ეს გადაწყვეტილებებია სწორედ, როდესაც ადამიანი ხვდება იმ სამყაროში, რომ მას უნარი უყალიბდება, გამოიმუშავა უნარი გადაწყვეტილებების მიღებისა ცხოვრებაში. საშინელებაა, როცა ადამიანს აი დააკვირდით თქვენს გარშემო ადამიანებს და ხალხს. ადამიანებს, რომელსაც ელემენტარული გადაწყვეტილების უნარი არ აქვს. რაღაცა გადაწყვეტე შენი თავისი, სულ სხვას უნდა კითხოს, სულ ვიღაცასთან გარბის, ნუ მოკეთ, არ ვიცი, აი საშინელება, ესეთი ადამიანი საინტერესო მაგალითად ჩემთვის არ არის. და სინამდვილეში გადაწყვეტილებების მიღება მარტივი არ არის, ხო? აი ნამდვილად რამე უნდა გამოიმუშაო. გადაწყვეტილებების სამყაროში შესვლა. ასე ქვია ერთ-ერთ ძალიან საინტერესო თემას, როდესაც ადამიანი იგებს თავისთავად იპოვის და გაიგებს აი ამ სამყაროში როგორ მოხდეს. იცით გადაწყვეტილებების მიღების სამყაროში როგორ ხდება ადამიანი პრობლემებით. თუ ადამიანები ნახეთ, უფრო მნიშვნელოვანი არის პრობლემებიო. აი, როდესაც ცხოვრებაში არის რაიმე პრობლემები, რთული პრობლემები ცხოვრებაში, ყველას ჯვარი ეწეროს, მაგრამ გაჩნია ვისთვის პრობლემა რა არის, ხო? ვიღაცისთვის ის სერიოზული პრობლემას პრობლემა არაა და ვიღაცისთვის პატარა რაღაცას პრობლემაა. მიხვდით გაშნია ადამიანს, ხო? როდესაც ადამიანი რაღაც მნიშვნელოვან პრობლემებს ცხოვრებაში აწყდებია, ხო? აი ამ პრობლემის გადაწყვეტა იგივე დონეზე, რა დონეზეც შენ ეს პრობლემა შექმნი. სათუთ ადამიანები პრობლემებს თვითონ ქმნიან ცხოვრებაში, ჩვენ ვქნით. იმ ის რაც ჩვენს გარშემო და ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ასეც ქვია სხვათაშორის პროფესიულ ენაზე. ის რაც შენ შექმენი რაღაც გარემოში, იგივე გარემოში მისი გადაწყვეტა არის შეუძლებელი. ესე იგი, უნდა სხვა დონეზე გადახვიდე, რომ შენ ეს პრობლემა მოაგვარო. გამიგეთ? თუ მაგალითად იგივე არ უკეთ ბიზნესი, თუ რაიმე პრობლემა შეიქმნა ბიზნეს რაღაც გარემოში, რაღაც სიტუაციაში, იგივე დონეზე, როცა რჩება, ვინ შექმნა ეს პრობლემა, ვინ და რამა შექმნა ეს პრობლემა, ხო? ადამიანები ქმნიან ბიზნეს, ადამიანები ქმნიან პროექტებს და ადამიანებმა ეს პრობლემა ხო შექმნეს. Ну, ეს იქნება, თქვათ, მე ვარ ბიზნესის ხელმძღვანელი და მე შევქმნი, თქვათ, ეს პრობლემა. შემექმნა პრობლემა ბიზნესში. უმრავლეს ბიზნესებში ეს პრობლემები არსებობს. აიღეთ ნებისმიერი ბიზნესი, ნებისმიერ საქმიანობას ამსახური. ყველგან რაღაცა პრობლემა არის, ხო? ესე იგი, აი ეს პრობლემა რო შენ გადაწყვიტო, აუცილებლად შენ რაღაცა სხვა დონეზე უნდა გადახვიდე. და ეს დონე როა იმაღლო, რაღაცა მეტი უნდა ისწავლო და გაიგო, ხო ესეა? ხშირად აკეთებენ ამას ახლა ბოლო ხანებში, როცა შეხედავენ, რომ მის ცხოვრებაში საქმე ისე კარგად არ მიდის, ეს ადამიანები ირჩევენ მაგალითად რაიმე სხვა ფორმატს, ან ტრენინგებს, ან კოუჩინგებს, ან იოგას, ან რა ვიცი, უამრავ რაღაცას. აგერ ჩვენ პარტნიორებში პირდაპირ მაგალითები ყავს, ხო ამისი? რაღაც მინდა გადავწყვიტო, გადავუნა გადახვიდე უცებ სხვა დონეზე. იგივე სიტუაციიდან ამას ვერ შეცვლი, ამ პრობლემას ვერ მოაგვარებ. ესე იგი, ჩვენი მიზანი გადაწყვეტილებების მიღების რა არის? გავიგოთ, რას ნიშნავს გადაწყვეტილებების სამყარო. ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილებებს ღებულობენ, როგორ გავხდეთ ესეთები? ჩვენ მიზანს ვერ მივახცევთ, ჩვენ თუ ესეთები არ ვართ. მიხდით მიზნის მიღწევასთან მივედით უკვე. ჩვენ გადაწყვეტილებების მიღება მოგვიწევს მიზნისკენ მიმავალ გზაზე.
თუ ჩვენ არ ვიცით ამ სამყაროში ვერ ხვდებით და არა ვართ იმ სამყაროში, როგორ უნდა მოხვდეთ, როგორ უნდა გავიგოთ, რომ ჩვენ ასეთები ვართ, ხო? ჩვენი მიზანი აი ამ ტრენინგის ახლა ეს არის, რომ გავიგოთ ეს და რა თქმა უნდა თითოეულ ადამიანს ინდივიდუალური მიდგომა აქვს. ვიპოვეს ის ჩვენი ინდივიდუალური გზა, რითიც ჩვენ ამას გავიგებთ, ხო? და საერთოდ რას ნიშნავს საერთოდ გადაწყვეტილებების მიღების სამყარო, ხო? აი მოდით ახლა შევხედოთ ბოლოდან, გადაწყვეტილების მიღების შემდეგ, აი ბოლოდან უკნიდან შევხედოთ. ეს ნიშნავს, რომ ადამიანები პრობლემებიდან გამოვიდნენ. თუ გადაწყვეტილების მიღების უნარი ადამიანს აქვს, გამოდის, რომ ეს ადამიანი პრობლემებიდან გამოვიდა. მეხვდით? აი ეს არის, ეგ იმან ის სამყარო ისე მიიღო და ისე შევიდა ამ სამყაროში, რომ გამედა და გადაწყვიტა რაღაცები და ის ადამიანები პრობლემებიდანაც გამოვიდნენ. აქ ესე იგი, ასე უნდა შევხედოთ ამას. ეს ცხოვრებისეულ სიტუაციებს კი არ გულისხმობს, არამედ ეს არის აზროვნების სამყარო. გამიგეთ, გააჩინეთ ჩვენ როგორ ვაზროვნებთ. და აი ბიზნესმენები დასაკეთებენ, ახლა ნახეთ, ადამიანს როდესაც აქვს თავისი ბიზნესი. და ეს ყველაფერზე არის დამოკიდებულება, იქ კოლეგებზეა დამოკიდებულება, იქ რაღაცა ბრუნვები არ მიდის, იქ ფინანსური პრობლემებია, უამრავი რაღაცა აქვს, ხო, ბიზნესში ადამიანს და არის პიროვნება, რომელიც მართავს ამ ბიზნესს. აი ეს ადამიანი ამ პრობლემების დროს, თუ მას აღმოაჩნდება უნარი, რომ ამ პრობლემების ტრანსფორმირება მოახდინოს, ახალ ეტაპზე გადავიდეს, რაღაც სხვა გადაწყვეტილებები მიიღოს, ხო? აი ესეთ ადამიანებს ამ პრობლემებთან, ასე ვთქვათ, ჭიდილში, ასე ვთქვათ, ხო? არიან ვინც ყურებს ჩამოყრის და გაიცევა სხვასთან და აბა ეს როგორ ქნა, ის როგორ ქნა, იქ რაღაცა ფინანსური მას მოიძიებს, რომ ვითომ ბრუნები წამოწიოს. მოკლედ, მე რაზე მაქვს საუბარი? თუ ადამიანს აქვს რაღაცა თავის ბიზნესი და იმ პრობლემების დროს ის ახდენს ტრანსფორმირებას ამ პრობლემების, სხვა ჭრილში უყურებს ამ პრობლემებს, თუნდაც გაზრდის მიზნით უყურებს, წერან თქვით ჩვენ ეს. პრობლემა აქვს ბიზნესში, საშინელი კატასტროფა აქვს, მაგრამ ის ამას უყურებს გამოცდილების მიზნით, გამიგეთ, გაზრდის მიზნით უყურებს. აი ესეთი ადამიანები თუ სხვა ჭრილში შეხედავენ და დეპრესიის ჩარჩავდებენ და თვითკვლელობამდე არ მივლენ, ხო, ზოგს ბიზნესში ისეთი პრობლემები აქვს, საოცრება, მაგრამ გააჩნია ადამიანი როგორ მიუდგება ამ საკითხს, ხო? ასეთ ადამიანებს ყოველთვის ეხსნებათ ახალი ხედვა პერსპექტივების და სიახლეების. აი ესენი ყოველთვის გამოდიან იმ პრობლემებიდან. გააჩნია, ესე იგი, პიროვნებას ადამიანს, ბიზნესში იქნებას თუ პირად ცხოვრებაშიც იგივეა, რომ დააკვირდეთ, ხო? თუ ადამიანს აღმოაჩნდება უნარი, რომ ტრანსფორმაცია მოახდინოს თავის პრობლემის სხვა ჭრილში შეხედოს ამას, თავისი გაზრდისთვის გამოიყენოს, აი ეს ცვლილებები, ეს რაღაცა უარყოფითი თუ ნეგატიური, რაც ყველაფერი გამოიყენოს სულ სხვა ჭრილში, ცოდნისთვის, გაზრდისთვის, გამოცდილებისთვის და ასე შემდეგ, ამ ადამიანებს ღმერთია ეს თუ სამყარო, არ ვიცი რა დავარქვა, ამათ ეხსნებათ ისეთი ხედვა, აბსოლუტურად სხვა გარემოში შეიძლება გადაიყვანოს და აი ამ სხვა გარემოში, სხვა პერსპექტივებში შექმნას ის თავისი ბიზნესი სხვა დონეზე. მაგრამ ესეთი ადამიანები აუცილებლად გამოდიან ამ პრობლემებიდან. აი ხლა ეს ყველაფერი საკუთარ ჭრილში გადაიტანეთ. პირად ცხოვრებაში იყო ესეთი რამე თქვენთან, თუ ბიზნესში იყო, თუ სადაც იყო. გამიგეთ? მაგრამ ერთი და იგივეს კეთება და ერთი და იგივეს ძახილი, რომ ეს არ ხდება. ადამიანებს არ უნდათ არაფერი. არა, არა, არავის არ უნდა. აი იმდეს ველაპარაკებით, ამდეს ველაპარაკებით, რეკავთ არაფერი არ უნდათ. ყველაფერი ის ამ ნუ მოკლედ, მოდი ავიღოთ ჩვენი კომპანია, ხო? თითქოს 3 წელი ყოველას რაღაცა უნდოდა და 3 წლის მერე არავის არაფერი აღარ უნდა? არ არის მასე. ჩვენ გადავედით ამ განწყობაზე, რომ რატომღაც ჩავთვალეთ, რომ უკვე ბევრს არ უნდა, ჩვენ ჩავთვალეთ ესე. სინამდვილეში, როდესაც ჩვენ გარემოს შევცვლით, ბიზნეს გარემოს შეხვედრებს ჩავატარებთ, ცვლილებებს შევიტანთ, საუბარში შევცვლით რაღაცას, აგერ ტრენინგები შევცვალეთ, აგერ რაღაცა პრეზენტაცია შევცვალეთ, ხო? მიდგომა შევცვალეთ კომპანიის მიმართ, ყველაფრის მიმართ, ბევრი რაღაცა შეიძლება შეიცვალო კომპანიაში, ხო? სტრატეგია შეიცვალა, აგერ სარჟი დაიწყო, აგერ რაღაცა დაიწყო. ადამიანები უამრავი არიან. თუ ჩვენ ამ ადამიანებს შევეხებით და გავაგრძელებთ მუშაობას ჩვენ ახალი ენთუზიაზმით, რა თქმა უნდა, სულ სხვა ხედვით და სხვა დონეზე ჩავატარებთ, არა იგივე ერთი და იგივეს, არამედ სხვა დონეზე ჩავატარებთ ამას, რა თქმა უნდა, პერსპექტივაც მეტი იქნება და სულ სხვა ხედვა გაგვეხსნება. და მერე და მერე მუშაობაში და აი ამ პრობლემებთან, ასე ვთქვათ, ჭიდილი დავარქვათ, ხო, ამ ჭიდილში იმდენი ახალი ხედვა და ახალი პერსპექტივა მოდის, რომ ადამიანს თვითონ უკვირს. აი წარმოდგენაც რა არა გაქვს, რომ ეს შეიძლება აზრად დაგბადებოდა, ისეთი აზრები მოგივა თავში.
აი აქ არის მთელი აზრი, აი ამ გადაწყვეტილებების, გააჩნია შენ რა გადაწყვეტე. გადაწყვეტე რომ არაფერი არ მუშაობს და არავის აღარ უნდა Skyway-ის აქციები, თუ გადაწყვეტე რომ ეს ისეთი რაღაცა როგორ შეიძლება ეს არავის არ უნდა ეს ყველასაც უნდა, მაგრამ მე თუ არ უთხარი და მე თუ არ მივედი იქამდე, რანაირად გავიგებს ეს ადამიანი, ხო? თუ ასე შეხედავ, ხვდებით, თუ სხვა რაღაცას ხებულობ მე. იცით, ასეთი გამოცდილება ყოფილა ლეონარდოსთან, როდესაც სტუდენტები სწავლობდნენ. მას შეუთავაზებია სტუდენტებში ორი ვარიანტი, რომელი გირჩევნიათო, საერთოდ უპრობლემოთო იცხოვროთო, თუ ძალიან ბევრ პრობლემებში რო იცხოვროთო. და ვიღაცას აურჩევია უპრობლემო გზა, რა თუნდა ახლა პრობლემები შეგან უნდა თავს ბედნიერად, არაჩვეულებრივად არის და ვიღაცას აურჩევია ძალიან რთული გზა. გამიგეთ? და იცით, როგორი ასეთი, აი ესეთი ექსპერიმენტი ჩაუტარებია და არ ვიცი ახლა დაწროლებით ინფორმაცია, მაგრამ ძალიან მოკლე ის ამონარიდი მაგ წაკითხული და აღმოაჩინა ორი დასკვნა დაიდო აქედან. გამიგეთ? ახლა რაზე არის აქ ლაპარაკი? როგორ ვაზროვნებთ იმაზე აქაც ლაპარაკი? თავარია ჩვენ რა დამოკიდებულება გვაქვს თვითონ პრობლემასთან. აი თავშივე ვთქვი მე. ვიღაცისთვის არაფერი პრობლემაა, აი პატარა რაღაცაც პრობლემაა დიდი. და ვიღაცისთვის დიდი პრობლემაც არის ძალიან მსუბუქი. და ამბობს, არა უშავს მე ამას დავძლეო. ხდებით, ეს ყველაფერი აბსოლუტურად რა ცხოვრებაში ჩვენ გვეძლევა, ყველაფერი არის ჩვენს აზროვნებაზე და ჩვენს რა დამოკიდებულებით ვიქნებით ამის მიმართ ჩვენ ცხოვრებაში, ხო? და აი ამ ორი, ასე ვთქვა, დასკვნიდან გაკეთდა და რა, რომ მთელი სრულყოფილება ადამიანის ცხოვრების, აზროვნების, განვითარების ზრდის და განვითარების ადამიანის, ხო, ყოფილა სრულყოფილება, ყოფილა პრობლემებში. თუ ადამიანი აბსოლუტურად უპრობლემო გზას ირჩევს, არაფერს, ასე ვთქვათ, არაფერი არ აქვს და არის სულ არ ხეინათ, ხო? არა ინტერესებს და უნდა რომ ასეთი ცხოვრებით იცხოვროს. ის სრულყოფილი ვერ იქნება. სულაც რომ მიძახოს, რომ ძალიან ბედნიერი და წარმატებული ვარ, ვერანაირ სრულყოფილებაში ის ვერ იქნება. წარმოიდგინეთ, მიზნისკენ მიმავალი გზა აბსოლუტურად სარიელი იყოს. მიხვედი და შენი მიზანი შესრულდა. ეს ხომ შეუძლებელია? რას მოგცემ შენ ეს გზა? არაფერს. ვერცე ძალიან ბევრს აქვს ისი ცხოვრებაში. ვიღაცა აკეთებს მის მაგივრად, უკეთებენ ყველაფერს, ან მშობლები უკეთებენ, ან ნუ არ ვიცი, ხდება ხო? ესეთი ადამიანები იღუპებიან კიდეც. იმ ადამიანებს, ვისაც არანაირი პრობლემა გზაზე არ ხვდება და მისი გადასაწყვეტი არაფერი არ არის. გადაწყვეტილებების მიღება მასზე არაა დამოკიდებული. არაფერი არაა დამოკიდებული. იგი მან ესეთი გზა ირჩია, ან არჩევინა მშობელმა, ძმამ და ამ ზედმეტმა ფულმა, ქონებამ, მემკვიდრეობამ, არ ვიცი. და არის აი ესეთ რაღაცა იდილიაში, ხო, ცხოვრებაში. ის სრულყოფილებას ვერასოდეს ვერ მიაღწევს. პიროვნება და ვერც მისი ცხოვრება. და სრულყოფილებაშია ზუსტად ბედნიერება, რომ ის ვერ მიხვდება, რომ ბედნიერია. რატომ ემართება დეპრესიები? ну არ მინდა ხა ცუდი რაღაცები ვთქვათ, რატომ ემართებათ ბევრი უბედურება ესეთ ადამიანებს? იმიტომ რომ ისინი ამ გზას თვითონაც ირჩევენ და ვიღაცას კიდე დამატებით უწყობს ხელს, ხო ესეა? სინამდვილეში, აი მე ტომას ლეონარდოს სიტყვებს ვიმეორებ, რომ თვით პრობლემებში არის სრულყოფილება. თვითონ ლეონარდო ყველაფერში ხედავდა პრობლემას. სულ რომ არ ყოფილიყო პრობლემა, იმაშიც ხედავდა პრობლემას და იქიდან გამოსვლის გზებს ეძებდა. მას შეეძლო უკიდურესი პრობლემებიდან უკიდურესი სრულყოფილება შეექმნა. იმიტომ რომ ის ხომ განათლებული ძალიან მცოდნე და ესეთ მეცნიერულად უძგებოდა ამას ყველაფერს, ხო, ამხელა პროფესიონალი იყო, ხო? და სწორედაც მთელი პროფესიონალიზმი და სილამაზე მისი და ცოდნა და ყველაფერი გამოიცახებოდა ზუსტად იმაში, რომ მას ამის უნარი ჰქონდა. და ის ამბობდა, რომ პრობლემებში არის სრულყოფილება ადამიანის ცხოვრების. Ну, ახლა პრობლემაში ბევრი რამე იგულისხმება. ჯვარის წერია რთული პრობლემებისგან, მაგრამ ზოგადად პრობლემა ყოველდღიური არსებობს ცხოვრებაში და ყოველკვირეული ისე, როგორც ბიზნესკენ მიდიხარ, მოკლევადიან თუ გრძელვადიან ბიზნესკენ მიდიხარ, ყველაფერი ეს გზადაგზა არის. რაღაცას ბარიერი ქვია, რაღაცას წინააღმდეგობა ქვია, რაღაცას ფინანსური კრიზისი ქვია, ну, პრობლემა ქვია ზოგადად ჭალებში ყველაფერს, ხო? აი ამაზეა საუბარი. გამიგეთ, აბსოლუტურ სიცარიელეში მიღწეული მიზანი არაფერს მომცემი ცხოვრებაში არ არის. არ წარმატების, არ ბედნიერების, არ სრულყოფილების და არაფერს. მაგრამ რაც უფრო მეტ პრობლემას კი არ შეიქმნი, აირჩევ ასეთ გზას, რთულ გზას, ასე ვთქვათ, მარტივს არ ეძებ, გამოძრომას არ ეძებ, ეძებ ყოველთვის რთულს, ყველაფერში ხედავ პრობლემას და როცა პრობლემას ხედავ, შენ იქვე გადაწყვეტილებებსაც იღებ და პასუხისგებლობებსაც მეც იღებ.
აი აქ ხდება შენი სრულყოფილება. გამიგეთ? ამიტომ ეცადეთ ხოლმე ცხოვრებაში, ჩემი რჩევა არის და ჩემ თავსაც მე იგივეს ურჩევ, რომ აი ესე საინტერესოდ ვიცხოვროთ, ხო? ვიღაცისთვის არსებობს პრობლემა, ვიღაცისთვის რაღაცა პრობლემა არის, ვიღაცისთვის არ არის. აი მაგალითად ზოგადად რა არის პრობლემა, რო ვთქვა, რა არის ეს ილუზია არის? რაღაცა ინტერპრეტაციაა ჩვენი? შეიძლება სულ არ ერქვას პრობლემა, მაგრამ ჩვენ იქიდან პრობლემა შევქმნათ. არა, ჩვენ კი არ ვქმნით არაფრისგან პრობლემას. არამედ თუ ჩვენ მას პრობლემას დავარქმევთ და შემდეგ იმაზე ვიფიქრებთ, როგორ უნდა გამოვასწოროთ ეს მდგომარეობა, ხო? ეს ნიშნავს, რომ შენ ცოტათი კიდე გაიზარდა, კიდე მოგემატა, კიდე ცოდნა მოგემატა და ნელა-ნელა, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტებას აღმოაჩენ რაღაცა საკითხებში და შენ იხვეწები ცხოვრებაში. და რამდენადაც იხოცები და ხედავ შენს ძალას და უნარებს, ხვდები რომ შენი ბიზნესკენ მიმავალი გზაც გიმარტივდება, იმიტომ რომ შენ ხომ ცოდნას იღებ. გამიგეთ? უდიდეს ცოდნას იღებ აი ამ გზაზე, როდესაც მიდიხარ შენ ცხოვრებაში, ხო? არის კითხვები, რომელზეც შეგვიძლია რომ ჩავიწეროთ. იმიტომ რომ ესეც საინტერესოა, რომ ამას გავცეთ პასუხი. ისევ ჩვენი თავის აღმოჩენა რომ გავაკეთოთ, ხო? ძალიან საინტერესოა. ადრე ადამიანები მკითხავებთან დადიოდნენ, რომ რაღაცა გაერკვიათ საკუთარ თავზე. აბსოლუტურად ყველა მექანიზმი არსებობს, რომ შეისწავლო შენი თავი და გაარკვიო ყველაფერი. დღეს რას წარმოადგენ, ხვალ რა იქნები და ზეგ რა იქნები. აბსოლუტურად. ესე ყველა კითხვაზე შეგვიძლია რომ პასუხი მივიღოთ, ჩვენ რაც გვაქვს საკუთარ თავთან. აი მაგალითად არსებობს ასეთი კითხვა: რა არის ღირებული ადამიანში, როდესაც არ აქვს პრობლემის შეგრძნება? მოდით აბა ჩაწერეთ და დავფიქრდეთ ამ საკითხებზე. ადამიანს, რომელსაც პრობლემის შეგრძნება არ აქვს, ამ ადამიანში რა არის ღირებული? მეორე, როგორ მივხვდე, რომ წარმატებით გამოვიყენებ ამ უნარს? რა უნარს? გადაწყვეტილებების მიღების უნარს. მე როგორ უნდა მივხვდე, რომ აი ეს უნარი, რომ რაღაც საკითხები მეც უნდა გადავწყვიტო და სხვისიმეზე არ ვიყო და სხვასთან არ გავიქცე საკითხავად, როგორ მივხვდე, რომ მე წარმატებით გამოვიყენე პრაქტიკაში, ცხოვრებაში? ნახეთ, მესამე როგორი საინტერესო კითხვა. ჩვენ ხომ ისეთ ბიზნესში ვმუშაობთ, რომ ადამიანებთან გვიწევს ურთიერთობა და რა თქმა უნდა სამსახურებშიც ასე ხართ, ხო? ერთი ადამიანი ყავს ჯგუფში თუ 1000 ყავს, მნიშვნელობა არ აქვს. ხო, ნახეთ, თუ შენ ზრუნავ ამაზე, როგორ ვაღწევ მე, რომ ჩემი კოლეგა შევიდეს გადაწყვეტილებების სამყაროში? აი ეს იგივეა, ნახეთ, გინდათ კოლეგა ჩათვალეთ, გინდათ კლიენტი და გინდათ მეგობარი, რომელიც შენთან შეხვედრაზე მოვიდა. როგორ ვაღწევ, რომ ეს ადამიანი გადაწყვეტილებების სამყაროში შევიყვანო? ნუ ვერ წყვეტავს რაღაცას, მაგრამ ხო ჩვენ შორის? აი მაგალითად ორი დღის წინ მე მქონდა ძალიან არაჩვეულებრივი შეხვედრა ჩემს პარტნიორთან, მანანა დეისაძესთან, ძალიან გამეხარდა დიდი ხნის უნახავი მეგობრები რომ ნახე და მადლობა ამისთვის რომ დამპატიჟა ამ შეხვედრაზე. არ ვიცი მე რა როლი ვითამაშე, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ აი ეს კითხვა როგორ აღწევ მანანა, პირდაპირ მინდა გითხრა, რომ შენი მეგობარი, კოლეგა თუ კლიენტი თუ ვინც მოვიდა შენთან სტუმარი, გადაწყვეტილება მიაღებინე. ამას როგორ აღწევ? აი ხო შეგიძლია შენ ეს ახსნა, როგორ აღწევ ამას? მე ვიცი რომ ის უკვე დარეგისტრირდა და ინვესტიციაც გააკეთა, ალბათ, ხო? არ მეკითხია, იმიტომ რომ ეჭვიც არ მეპარება რომ ეს ასეა. იქვე გადაწყვეტა ყველაფერი. აი ხომ არის საინტერესო, არა? მოусმინოთ ისეთ ადამიანებს, პირდაპირ გეკითხება კოუჩინგი, რომ როგორ ვაღწევ, რომ ჩემი კოლეგა შედის გადაწყვეტილებების სამყაროში? შენ თავზე უნდა თქვა, მე კი არ უნდა შევაფასო თქვა, ვინმე როგორ აღწევს ამას, მანანა ან დათო ან ვინმე. შენ თვითონ უნდა დაფიქრდი ამაზე. არის რაღაცა, როცა აღწევ და არის რაღაცა, როცა ვერ აღწევ. ჩვენ რო ეს კარგად გავაანალიზოთ, იგი ზუსტად მივხვდებით, სად არის საიდუმლოება. როდესაც შენ ამ მიზანს აღწევ, რომ ადამიანს გადაწყვეტილებას მიაღებინებ. გამიგეთ? აი ეს ხანდახან ჩვენი საიდუმლოებას ხანდახან ჩვენ თვითონ ვივიწყებთ. და ამიტომ ზოგან გამოგდის და ზოგან არა. რა თქმა უნდა ადამიანზეც არის დამოკიდებული, მაგრამ ზოგადად არის აქ, ხო? და არის ესეთი კიდევ ერთი საინტერესო კითხვა, მეოთხე. პასუხისგებლობის შემთხვევაში, როდესაც ჩვენ პასუხისგებლიანები ვართ, უკვე ვართ, აი პასუხისგებლობა, ხო ვთქვით რომ ან არის პასუხისგებლობა, ან არ არის. ჩვენ ხო ეს უკვე ვთქვით,
ესე იგი, როცა არის პასუხისმგებლობა, აი ამ შემთხვევაში. რა გარემოებების ჩარევას გამორიცხავთ 100%-ით? იგი თუ პასუხისმგებლობა უკვე არის, ნამდვილად აქვს ადამიანს პასუხისმგებლობა. აღებული აქვს რაღაც საკეთზე პასუხისმგებლობა. რაიმე გარემოებების ჩარევას გამორიცხავთ თუ არა 100%-ით? ესე იგი, თუ შენ პასუხისმგებლობა გაქვს, ბიზნესკენ მიდიხარ, უნდა გააკეთო ეს საქმე და არსებობს უამრავი გარემოება გარშემო. ეგრე ხო არ არის არა, იავარდები ყველგან. თქვით რომ არსებობს წინამდებობები, პრობლემები და ასე შემდეგ. გამორიცხავთ თუ არა 100%-ით რაიმე ჩარევას? აღარ გავშიფრავ მეც. ჩარევაში იგულისხმება ბევრი რამ, რაც შენ ხელს გიშლის, შენი პასუხისმგებლობა რა ზედაც გაკარებული და ზუსტად იცი რა ზე გაკ, შეგეშლება თუ არა ხელი. გულისხმობ თუ არა ასე, ესე იგი, რაიმე სხვა გარემოებების ჩარევას გამორიცხავ თუ არა 100%-ით? კითხვა არის ასეთი. და ერთი დასკვნა უნდა წავიკითხო ახლა მეგობრებო და გადავიდეთ Zoom-ში და იქ შევხვდეთ. მაინტერესებს თქვენი აზრი ძალიან ამ ყველაფერზე და ის რაც ჩაიწერეთ იმის პასუხები. თუ კი ვიმშელებთ ამაზე, ვიქნებით ძალიან ასე ვთქვათ, კმაყოფილი დღევანდელი დღით, ხო? არსებობს ესეთი დასკვნა. არსებობს პრობლემები ცხოვრებაში და არსებობს გადაწყვეტილებები. ზოგი პრობლემებში და გადაწყვეტილებებში არის ასეთი რაღაც. პრობლემების დროს არსებობს ხელმოცარული სტრატეგია და გადაწყვეტილებებში არსებობს ჩემპიონის სტრატეგია. ორი გზა არის, ორი ვარიანტი, უნდა ამოვარჩიოთ ჩვენ ჩვენს ცხოვრებაში ვინ ვართ ჩვენ. ან პრობლემებში ვართ, ან გადაწყვეტილებების უნარი გვაქვს. გესმით? ან ხელმოცარული სტრატეგიაში ვართ, ან ჩემპიონის სტრატეგიაში. მეტი გზა არ არის, ორია. აქ რახან ჩვენ პასუხისმგებლობი დავიწყეთ და სამყაროს კანონებს, ფიზიკურ და ბიოლოგიურ კანონებს არის შედარებული ადამიანის შეგრძნება პასუხისმგებლობების გრძნობა, აი რა რამდენ რა დონეზე გვაქვს, ან გვაქვს ან არა გვაქვს. აქ მეორე საკითხი არის, რამდენიც არ უნდა ვიღაცა გეკამათოთ მეცნიერულ დონეზე, რომ ესე არ არის, იცი რა, აი პასუხისმგებლობა რაღაცაში მაქვს, რაღაცაში ან გვაქვს ან არა გვაქვს. თუმცა აქ არის ლაპარაკი რაღაც საკითხებში კონკრეტულად. არ შეიძლება ყველგან ყველაფერში პასუხისმგებლობა 100%-ით კონდეს, კიდევ ვიმეორებ, ხო? აი ნახეთ როგორ არის ახლა ეს დასკვნა გაკეთებული. პრობლემების დროს ხელმოცარული სტრატეგია არის ასეთი: აკეთებს სულ შეფასებას, დანაშაულად თვლის, ანალიზშია სულ და როგორც ვირუსი აქვს ეს. აი ნახეთ თუ გინდა ჩაიწერეთ. სულ აფასებს რაღაც მოვლენებს, შეფასებაშია სულ. დანაშაულის შეგრძნება კი არა აქვს? თulis რომ რაღაცა დანაშაულია, რომ ეს არ შეიძლება, რომ ის აი, ვთქვით, აი კატეგორიულია დანაშაულის პოზიცია აქ. სულ ანალიზშია. სულ ანალიზში, მოვლენების ანალიზში, სიტუაციების ანალიზში, გამიგეთ? და როგორც ვირუსი აქვს ეს ყველაფერი. ეს არის ადამიანები, რომლებიც არიან ხელმოცარული სტრატეგია აირჩიეს, მათ ასე ურჩევნიათ, რომ სულ ვიღაცას შეფასება გაუკეთონ, სულ ვიღაცას რაღაც დაადანაშაულონ რამეში, ან თავი ან სხვა რაღაცა, სულ ანალიზში არიან რაღაც მოვლენების და პროცესების და ვირუსივით აქვთ ეს დაავადება. გამიგეთ? ეს არის პრობლემები და ხელმოცარული ადამიანის სტრატეგია. ახლა მოდით გადაწყვეტილებების უნარი ვისაც აქვს, გადაწყვეტილებების და ჩემპიონის სტრატეგია ქვია ამას. რას როგორ უყურებენ ყველა მოვლენას ცხოვრებაში? მოვლენებს უყურებენ როგორც ფაქტებს. მათ აქვთ ფაქტები. ფაქტია რომ ასეა, მორჩა. იმას შეფასება არ ჭირდება. რაც არის ფაქტი, ფაქტია. ცხოვრებაში მოხდა ფაქტი და მორჩა. კარგი, ცუდი მნიშვნელობა არ აქვს. ის ამას აფასებს როგორც ფაქტს. გამოცდილება. ყველაფერი რაც ხდება მის ცხოვრებაში, ამას უყურებს როგორც გამოცდილებას და არა როგორც დანაშაულს. არა როგორც რაღაც საშინელებას, არამედ გამოცდილება მიიღო მან. გამიგე, გაიზარდა ძალიან, იმიტომ რომ გამოცდილება მიიღო. შესაძლებლობები. შესაძლებლობები ნიშნავს, რომ თუ ვიღაცა მეორე ხელმოცარული სტრატეგიაში რომ არის, სულ ანალიზშია და ანალიზშია, რომ ესე კი არა, ისე კი არა, ასე და ნუ ასე შემდეგ, ხო რაიმე მოვლენის ადამიანის და ასე შემდეგ სიტყვების თემი ისაა, ხო?
ეს ჩემპიონის სტრატეგიით. ამაში ხედავ შესაძლებლობებს. გამიგეთ? აი იმაში რასშიც მაგალითად ის ხელმოცარული ანალიზშია, სულ ანალიზს აკეთებს თუ რაღაცის. ეს ხედავს შესაძლებლობებს ამ ყველაფერში. და ბოლო, თუ კი ხელმოცარული სტრატეგიით ადამიანს ვირუსივითა აქვს ეს ყველაფერი, დაავადებასავით აგდა, სულ ამაში ტრიალებს და ამიტომაც ვერასოდეს ვერ გამოდის პრობლემების სიტუაციიდან. სულ პრობლემებშია, სულ წუწუნებს, სულ ტირი, სულ უფულოა, სულ საშინელება რა, მოკლედ, აი ეს არის პრობლემების ადგილი და ხელმოცარული სტრატეგია, ხო? აქ მეორე ჩემპიონის სტრატეგიაში ვინც არის? სულ გადაწყვეტილებებშია. სულ გადაწყვეტილებებშია. აქ არ არის იცით ლაპარაკი იმაზე, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე თუ არასწორი. არასწორიც რომ იყოს და რაღაც არ გამოვიდეს, ის ჩათვლის, რომ მან ფაქტი მოხდა, გამოცდილება მიიღო, შესაძლებლობა ხო კიდე გაჩნდა სხვა რაღაცა მოიფიქროს და გადაწყვეტოს და აი ეს არის მისი გადაწყვეტილებები. მორჩა. მიხდით? ეს ადამიანები სულ გადაწყვეტილებებზე ფიქრობენ. არ ეშინიათ გადაწყვეტილებების მიღების. აი ახლა ეს ორი პოზიცია გამიჟნეთ ერთმანეთისგან. აუცილებლად გააკეთეთ საკუთარ თავზე დასკვნა. აღიარეთ. უმოწეფელად აღიარება გაუკეთეთ საკუთარ თავს. სად ჯობია იცხოვრო? აი აქ პრობლემა ხელმოცარული სტრატეგიის ადამიანი, სულ შეფასებაში, სულ დანაშაულში, სულ ანალიზში, ვირუსივით ექცა ეს და სულ ავადმყოფობაში, სულ ტირი, სულ ეკონომიკური კრიზისი აქვს, სულ შეიძლება ადამიანს ფული არ ქონდეს ცხოვრებაში, მართლაც საჭმელ ფული არ ქონდეს. მაგრამ როგორ შეხედავ ამას გააჩნია? და მეორე, რომელსაც შეუძლია გადაწყვეტილებების მიღება ნებისმიერ სიტუაციაში, რა ნებისმიერ საკითხზე, არ აქვს მნიშვნელობა კარგად თუ ცუდად გადაწყვეტავს ამას, სწორად გადაწყვეტავს თუ არასწორად. მას გადაწყვეტილებების მიღების უნარი აქვს და რომ ის მისი გადაწყვეტილება იყოს არასწორი, ის ამას ჩათვლის როგორც ფაქტი მოხდა, როგორც გამოცდილება მიიღო, ის გაიზარდა ამით და შესაძლებლობა გაუჩნდა კიდე რომ ახალი გადაწყვეტილებები დაგეგმოს. გადაწყვეტავს და ის მაინც მიაღწევს თავის მიზანს. მოკლედ, მე ამით ვამთავრებ მეგობრებო ჩვენ ტრენინგს და გელოდებით Zoom-ში. დიდი მადლობა.